მშვიდობის, ჩვენ მეტი საათი 3:20 სრულიად საქართველოში, დღეს პარასკევია და ეთერშია რადიო დუეტი თაკო მელიქიშვილთან ერთად, დღევანდელი ჩვენი გადაცემის რიგით პირველი სტუმარი მსურს წარმოგიდგინოთ, მომღერალი, მოცეკვავე, ექიმი პატა თედიაშვილი. პატა, მოგესალმები. გამარჯობა. ესე იგი, ცოტა ახლოს ვისაუბროთ მიკროფონთან, ომახიანოთ ვისაუბროთ და მადლობა პირველ რიგში ჩვენთან მოგზანებისთვის, რომ გვესტუმრე, მე როგორც ვიცი, ახალი სიმღერა გვაქვს, ცოცხალი შესრულებაც გვექნება და მადლობები მოკლედ ჩემგან და ახლა გითხარი განწყობა როგორია? Მოგესალმებით, მივესალმებით თქვენს ერთგულ მაყურებელს. სმენელსაც, ხო. სმენელსაც, იმიტომ რომ ჩვენ ორივე მიმართულებით გავდივართ უკვე რამდენი ხანია. ეთერში ყველა ადამიანს, ვინც ახლა საცობში დგას, პიკი საათებია. ხო, ეხა წარმომდგენია და ყველაზე სმენადი რომ არის თქვენი რადიო და ძალიან მიხარია რომ არ თქვენი სტუმარი. კი, როგორც ყოველთვის, ხო? თითქოს ჩვენი სიმღერები ასე ექსკლუზივი სახით ჟღერს ხოლმე ჩვენს ეთერში. და მიხარია. და ჩვენ შევაბერდით ერთმანეთს, იმიტომ რომ შევაბერდით ორი რამდენი სიმღერა, კი. ორი მერწყული. აი, აგერ თებერვალი და ეგ არის. ხო, შენ თებერვალში ხარ, ხო? მე თებერვალი. შენც მერწყული, მეც მერწყული მე იანვარში და აი, ასაკთან პრობლემა არ გაქვს, ანუ ასაკის მატებასთან დაკავშირებით, აი, როგორ გრძნობ თავს. რა, რა, რა ვიცი, პირიქით. არ გიშინია სიბერის? მე მაჰოცებე. ლამპიონები. არა, არა, რა ვიცი, არ გრძნობ არაფერს, იმიტომ რომ რაც არ უნდა ხდებოდეს, როგორ ვირუსი არ უნდა იყოს თუ როგორი კატაკლიზმაც არ უნდა. შენ მაინც ისეთ პოზიტიურ განწყობაზე ხარ და შენი სიმღერები ყოველთვის ორიგინალურია და განსხვავებულია. თუნდაც აი დღევანდელ სიმღერაზე ჩვენ აუცილებლად ვისაუბრებთ, სიმღერაზე რომელიც დღეს დაპრემიერდება, საკმაოდ ისეთი სახელწოდება აქვს ამ სიმღერას. შეუძლებელია რომ ეს სიმღერები არ დაიმახსოვრო და არ იმღერო, ხო? ხო, საჭიროა ეს, რომ გარდა მელოდიური ხაზის ტექსტში იყოს რაღაცა, რასაც მაყურებელი ადვილად დაიმახსოვრებს, ეხა როგორი სირთულისაც არ უნდა იყოს მუსიკალური ნამუშევარი, სიმღერა მთლიანობაში, მაინც საჭიროა ეს და რაღაც ხელჩასაჭიდი უნდა ქონდეს მსმენელს, რომელსაც ყური ადვილად იმახსოვრებს და რა თქმა უნდა უკვე მელოდიურიც თუ არის ის კონსორტ გასული მე ჩემი აზრით. ხო, იცი, ეხლა მე ტარგად გინი, ანუ მომღერალი, მოცეკვავე და ექიმი. ნუ დღევანდელ COVID ვითარებაზე კი ბატონო, მოდი ვისაუბროთ და აქვე ვინაიდან, რადგანაც შენ ხარ ექიმი და შენ რაღაც გარკვეული წლების განმავლობაში ხომ ასე არის? 4 წელი ვიმუშავე. 4 წელი სასტრაფოში, ხო? და აი ახლა თუ გაქვს სურვილი იმისა, რომ შენს ასე ვთქვათ პროფესიას დაუბრუნდე, იგივე ხალხის გვერდით იყო, ან ხო, აი როგორ ვთქვით, რომ გაუმკლავდე აი ამ ფაქტურად კრიზისი არის, გარდა იმის რომ როგორც ჩვენ ჯანდაც მინისტრებს ზანებს ხოლმე საწოლ ფონდების პრობლემა არ გვაქვს, მაგრამ აღმოჩნდა რომ არის საწოლ ფონდების პრობლემა, აღმოჩნდა იმის რომ გარდა იმის რომ ჩვეულებრივი მოსახლეობა არის დაავადებული უკვე ამ ვირუსით და იზრდება პროცენტული მაჩვენებელი, თვითონ ექიმები, რომლებიც ძალიან მაღალი რისკის ქვეშ არიან, ისინც დღეს ფაქტურად რეაბილიტაციას გადიან, იმიტომ რომ ძალიან ბევრი მათგანი დაავადდა. ამიტომ ერთგვარი დეფიციტი და კრიზისი შეიქმნა, მაგრამ ჯერჯერობით ქვეყანა აუდის იმ ექიმების რაოდენობით, მე შევთავაზე თუ დადგება კრიზისი საყოველთაო. ანუ შენ სურველი, იმიტომ რომ აუცილებლად თუნდაც ის ვისაც არ ქონია სფეროსთან შეხება, სამედიცინო სფეროს გულისხმობს, ძალიან ბევრმა ადამიანმა გამოთქვა სურვილი. თუ კი რამე შეიძლება და დახმარება. რატომაც აი შენთან მიმართებაში დამებადა მსგავსი კითხვა, იმიტომ რომ მე ვიცი რომ წლების განმავლობაში ხალხის გვერდით იყავი. კი, ძალიან მინდა, უბრალოდ არის აქ ერთი პრობლემა, თუ დაუშვა დაიწყებ ხა ამ ეტაპზე მუშაობას. სავარაუდოდ უნდა გადახვიდე ცალკე, ან ბინა უნდა იქირავ, ან რაღაცა იზოლირებული უნდა იყო, იმიტომ რომ შედიხარ სახლში, სადაც ჩემი ოჯახის წევრები არიან. ხო, ერთადერთი ფაქტორი იყო, რაც აი ბოლომდე არ გავიტანე ეს თემა და იმიტომ რომ დედა რისკის ქვეშ არის 74 წლის არის უკვე. და ვიცით რომ ამასაგის ადამიანები მაღალი რისკის ქვეშ არიან, ამიტომ აი მხოლოდ ამის გამო შევიკავე დროებით თავი, სხვა არანაირ პრობლემა არ იყო, ძალიან გამიხარდება თუ დავჭირდები ხალხს ჩემს ქვეყანას და ამ კუთხით კიდევ ერთხელ გავცოცხლდები. გასაგებია, ძალიან კარგი. რა შეხება სიმღერას, ნუ შენი პროფესიიდან გამომდინარე, არა, სანამ ახალ სიმღერაზე ვისაუბრებდეთ, ანუ აღარ არის კონცერტები, ნუ არც იყო პრინციპში, მაგრამ ის რაც იყო, ისიც აღარ არის. შენ პლუს საბავშვო სტუდიაც გაქვს, ქორეოგრაფიული სტუდია და ანსამბლი ოქროს ფარი, ამ დრომდე ვატარებდით რეპეტიციებს, როცა დაიწყო უკვე ეს რეგულაციები. რეგულაციები შევწყვიტეთ.
Repetitions, ჩატარება არადა ეს წელი გადასარევად დაიწყო ძალიან ბევრი გასული ბავშვები დაბრუნდნენ ახალი თაობა შეემატა და ესეც სისხსავსე ცხოვრებით ვიცხოვრეთ ორი თვე. სხვათაშორის მინდა აღვნიშნო რომ საოცარი ბავშვები ყავს სტუდიაში, იმიტომ რომ მე ერთხელ მქონდა შენს ბავშვებთან შეხება, ალბათ გახსოვს ხომ წინა საახალწლო ღონისძიებები იმართებოდა, სადაც სხვადასხვა კუთხის ანსამბლები იღებდნენ მონაწილეობას და ერთ-ერთ კონცერტზე, ანუ სადაც მე ვიყავი წამყვანი, გამოვიდა შენი ანსამბლი ოქროს ფარი. Okay, but another Saltari, Satako, Nombrebi, Cotarmut Kennedy. I know Georgia, but it's a give you swan at Mac Hobune Brivia, Toros, Rayun, Sherayuni, Patarada, Italian, Strapaches, Lebamotes, Gautseleba, Mitometes, Rotsabaushet, Tanguak, Sakmeda, Mitometes, Shoblebi, Romlebits, Uptri and the Gaurbi, and Intorum Jasavits Horebis, Sandrosaris, Outsilebel, Damas, Soplo, Jandot, Sorganizatil, Gobnebi, and Meti Activa Condet Metat Hires, Eikavita, Magra, no minds. Შენ თავად აი მარტიდან დაწყებული უკვე რამდენი თვე გავიდა, ფაქტობრივად მალე ერთი წელი შესრულდება, რაც ეს COVID თემა წამოიჭრა არამარტო საქართველოში, არამედ მსოფლიო მასშტაბით და შენ აი როგორ ცდილობ რომ გადაიტანო ეს პერიოდი, რამდენად მარტივია და რაიმე სხვა ისეთი ნიჭი ხომ არ აღმოგაჩნდა, რომელთაც იცი რა, სულ ფიქრობ რომ აი არ შეიძლება იყოს რამე რაც მომერიოს, აი ბავშვობიდან მაქ ეს განს და ერთადერთი ის რაც მე წყულებს გვახასიათებს მელანქოლიური განწყობა რომელიც პერიოდულად ვიტევს სხვა ორგანიზმზე ვისაუბროთ იმიტომ რომ შენ იმდენად გაჩვიცნობიერებული ხარ ამ ზოდიაქოების თემაში. ხო, როგორები ვართ მერწყულები მაშინ? რა, ერთ-ერთი ძალიან საინტერესო ნიშანია თუ გადავხედავთ ქრონოლოგია სტატისტიკას, ერთ-ერთი ყველაზე დიდი რევოლუციონერები არიან ამ ნიშნის ქვეშ დაბადებულები. თუ კი რამე ინოვაციური არსებობს, თუ კი ადამიანები რომლებიც ცვლიან ადამიანების საზოგადოების ცნობიერს, თუ კი რამე რევოლუციური ნაბიჯები იდგმება არამხოლოდ პოლიტიკაში, შოუ-ბიზნესში, ასე შემდეგ, არიან მერწყულები, იმიტომ რომ აი მათთვის მხოლოდ კომფორტის ზონაში ცხოვრება და ბედნიერია და შემოსავალი აქვს, რაღაცა ისევ ვერ ხდება. მოდიმოდ რაღაც ახალი ძიებაში არიან, ახალი დამკვიდრებაში არიან. Შეიძლება ის მათი ნაბიჯები რომელიც არის ახლებური არის საზოგადოებისთვის რაღაც დროის მანძილზე მიუღებელი, მაგრამ გადის დრო და აი სწორედ მერწყულების ძალისხმევით ხდება ხოლმე რომ ძალიან ბევრი სიახლე და ძალიან კარგი რაღაც ხდება სრულიად მსოფლიოში. გარდა ამისა ერთ-ერთი კრიტიკული ნიშანია, იმიტომ რომ არაპროგნოზირებადი ადამიანები არიან ამ ნიშნის ქვეშ დაბადებულები და მათთან ძალიან რთულია სასიყვარულო ურთიერთობა, ოჯახური ურთიერთობა, მეგობრობაც, იმიტომ რომ მერწყულები ყველაზე მძაფრად განიცდიან ურთიერთობებს გარემოში არსებულ ნებისმიერ მოვლენას. აი მე ფიქრობ ხოლმე ხანდახან რომ აი რაღაცა ნიუანსები და მომენტები, რასაც სხვა ადამიანები ვერ ამჩნევენ, მე ერთი შეხედვით ხედავ, აღვიქვამ, გრძნობ და მესმის ხოლმე. Ну, я пасукс რამდენად машина წეცო. იცი რა არის, მაგიტომაც არის რომ დღემდე არ დაოჯახთი? მხოლოდ ეს არ არის. საერთოდ თავისუფლების განცდა მერწყულებისთვის არის აუცილებელი, როგორც კი მათ ეზღუდებათ ეს ოჯახში მეგობრებისთვის სადღაც აუცილებლად და სხვა შორის იმას ამბობენ რომ აი მერწყულს შეუძლია ადგეს ლოგინიდან დილით და წავიდეს თავის პარტნიორისგან, მაგრამ არა უხსნას თუ რატო წავიდა არასოდეს. იმიტომ რომ როგორც ისინი კარგად გზნობენ სადღაც თავზე სხვა შორის კონფორმერები არიან სულიერების და გულიერების თვალსაზრისით და მათთვის მატერიალური სარგებელი დიდად არ წარმოადგენს არაფერს გარდა იმის რომ საარსებო პირობები და გარემო შეუქმნას ამ ყველაფერმა. ხო და აი მუდმივად ამ დაკვირვების ქვეშ და იმ ანალიზის ქვეშ როგორც ისინი არიან, შეიძლება წავიდეს მხოლოდ ერთი სიტყვაც კი გახდეს მათთვის. ყოფილა შენ შემთხვევაში, შენ შეიძლება ცხოვრება, შენ მსგავსი სიტუაცია. ჩვენი სიმბოლო არის რომ რაღაცას ვღვრით, ხო? ხო ასეა. რაღაცა ჭურჭელიდან. სწორედ ეს არის ჩვენ მაქსიმალურს გავცემთ თუ კი რამე გვაქვს. გავცემთ ყველაფერს და ეს ხდება უსასყიდლოდ, მაგრამ სამწუხაროდ უკან ვერ ბრუნდება ხოლმე და როცა ხედავთ რომ რაღაცა ისე ვერ ბრუნდება, კი არ ვითხოვთ მინიმალურს ვითხოვთ იქიდან, რასაც გავცემთ. შემდეგ გადარჩენის ინსტინქტი გვეუბნება რომ დაავდგეთ და წავიდეთ, სადაც ჩვენი ადგილი არ არის და ეს არის სწორი გადაწყვეტილება, თუმცა ამ ადგომა და წასვლამდე ძალიან რთული ეტაპი გვაქვს, ბევრი მელანქოლიური, დეპრესიული მომენტებია და აი თუ შემოქმედებითი ადამიანები არიან მერწყულები, ამ დროს ის აისახება მათ პოეზიაში, მათ მუსიკაში, მათ მხატვრობაში, რეჟისურაში და ასე შემდეგ და თუ ეს ადამიანები არაშემოქმედებითები არიან, მათთვის ცოტა უფრო
ჩემი აზრით ერთფეროვანი შეიძლება იყოს და რთული გადასატანის. ბატა, შენ ახლა იმდენად გათვითცნობიერებული ხარ ამ სფეროში, ყოველ კვირას თუ ეცნობ იგივე აი ყვითელ პრესას, სადაც წერია და ითვალისწინებ თუ არა აი რაღაცა გარკვეულ რჩევებს. ჰოროსკოპებს გულისხმობ. აღმოსავლურ კალენდარს გულისხმობ, ახლა ხარის წელი მოდის. იყო ვირთხის წელი ხომ ასეა, კრისა. და ჩავკეტეს, ხო? ხო, ჩავკეტეს, ჩავიკეტეთ ფაქტიურად. აი იმ რაღაცა გარკვეულ რჩევებს თუ ეცნობი ხოლმე და თუ ითვალისწინებ, აი რაღაცა დღეს ზოდიაქო გვეუბნება რომ ერთყურების სახლიდან არ გავიდნენ ან ასე. არა, არა, ვერთობი ხოლმე ამას, მაქვს აპლიკაცია გამოწერილი და პერიოდულად მომდის ყოველ დღე ამის ინფორმაცია, მაგრამ არის რაღაცები თანხვედრაში მოდის ხოლმე, იმიტომ რომ ეს ხო ერთგვარი სტატისტიკის მიხედვით არის, ან მილიარდობით ადამიანია დაკვირვების ქვეშ და იქიდან გამომდინარე ხდება ამისი ანალიზი და მოწოდება, ანუ სული მის თქმა როა იგნორება გაუკეთო და ეს არ არის მართალი, ეს არ არის. რაღაცები მოდის თანხვედრაში, რაღაცების გაზი არ მეჩა წავიკითხო და ეხლა მთელი დღე ამ გის განწყობის ქვეშ ვიარო, რომ ეს მაინც ხო შემთხვევითობებს უკავშირდება ცხოვრება გარდა იმისა რომ გეგმების და იმ გეგმებთან ერთად იმდენი შემთხვევითობა, იმდენი სიურპრიზია ჩვენს გარშემო და ყოველდღიურ ცხოვრებაში, რომ უბრალოდ ეს ზედმეტ ფიქრებში წაიღებს და ინტერესებს შენ თუ ვიცი მერწყველისთვის რომელი ზოდიაქოს ნიშანთან არის მარტივი ურთიერთობა, აი რამოდენიმე თვე. ფიქრობ რომ ყველასთან შეუძლია მერწყულს კონდეს ურთიერთობა მერწყულთან, ისევ განსაკუთრებული ურთიერთობა აქვს. იმიტომ ის ჩვენ ერთმანეთის. კი, მორიელებთან აქვს ძალიან კარგი დამოკიდებულება, იცი რა ჩვენ ცოტა დამთმობებიც ვართ რაღაც ეტაპზე და აი პირდაპირ არ შევდივართ კონტაქტში, კონფლიქტში და არ ვეტაკებით ხოლმე ფრონტში ვიღაცას. Ну მე მორიელები უფრო ლიდერობის მოყვარულები არიან და სხვა ცეცხლის ნიშანია მათი და აი რაღაცაერთ ვაბალანსებ ჩვენ და მათია ეს ენერგეტიკა, სექსუალური თუ არასექსუალური და ჩვენი ეს ჰუმანიストური მიდგომა მათთან რაღაცაერთ ბალანსდება ხოლმე და თუ მერწყული მორიელთან ქმნის ოჯახს. ფიქრობ რომ ძალიან კარგი ოჯახი. ესე იგი გამოძებნა მორიელი. ხო, უნდა ალბათ. ხო, კი, ალბათ. მოკლედ ძალიან საინტერესო ინფორმაცია მივიღე ახლა მე მერწყულებთან დაკავშირებით, რომელიც აუცილებლად გამომადგება. ყოველთვის საინტერესოა შენ სტუმრობა. პირველი შეხვედრის ისა თქვენ ჰოროსკოპი. თქვენ ჰოროსკოპი ვიმზანდებით. თუ მეუღებელია დგები და მოდი ხარ. გები და მიდი ხარ. მოვიდა დრო იმისა, რომ ახლა მოვისმინოთ ჩვენი ახალი სიმღერა დავაპრემიეროთ. როდის დაიწერა, როდის შეიქმნა? მოკლედ პატარა ისტორიასავით, რომ მოგვიყვე სიმღერაზე შენს ტყავში ვარ. ესეც სახელწოდება აქვს მოკლედ. თუ გაქვთ ახლოს. ხო. ხო, იმიტომ რომ ივლისის თვეში რაღაცა განახლდა. რომ არ ველოდი დიდი ხნის უნახავი ურთიერთობიდან რაღაცა დაიწყო და ივლისის თვიდან აი ხუთი თვეა ვებრძვი გრძნობას, დეპრესიას, პოეზიას, გრძნობას და დეპრესიას. ხო, ჩვენ მე ხო ესე ვარ, თუ მიყვარს. ანუ გიყვარს ეს ადამიანი? ხო, აბა რა, შეიძლება. და თუ გიყვარს, დეპრესია რა შუაშია? ანუ რაღაცა ისე ვერ წავიდა, ხო, ანუ ვერ განვითარდა მოვლენები ისე, როგორც საჭირო იყო, იმიტომ რომ ძალიან დიდი ვნება დადგა ჩვენ შორის. და ვერ ერეოდა თავს, იმიტომ რომ აი მუდმივად ისე ჩავებით ერთმანეთთან თანაცხოვრებაში ყოველდღიური ნახვა. და ეს ყველაფერი მოსაბეზრებელი გახდა მერწყველისთვის? არა, ჩემთვის არა, მაგრამ მისთვის იყო რთული, იმიტომ რომ მისი გონება, ფიქრები, რაღაცები ძალიან ბევრ რაღაცას შეეშვა და გადმოერთვა ამ ურთიერთობისკენ და არიან ადამიანები, ვისაც ეშინიათ გრძნობის, იმიტომ რაც ის უფრო რაც უფრო ფაზაში შედის, მე უფრო რთულია ხოლმე. ზოგს შეიძლება უნდოდეს მე თავის დანებება, მე იქიდან გამოსვლა მისთვის ძნელი, იმიტომ რომ ამ ყველაფერს და დანგრევას ახლავს ეს და იმან ადრეულად დაიჭირა როგორც ჩანს თადარიგი და ერთ შენ ერთ დღეს შეიცვალა ეს თანაცხოვრების მომენტი. ჰოროსკოპი ვინ იყო? მორიელი. მორი. აი, იმიტომ ვისაუბრეთ ხო ჩვენ მერწყულებზე და მორიელზე. გასაგები. ანუ ყველაფერი იყო იდეალური. მაგრამ წავიდა ამ ურთიერთობით და როგორც მივხვდი. ასულა მთლიან პერიოდულად მოდის, მახსენებს თავს და ვიბრძვით იმისთვის, რომ ერთმანეთი გაუშვათ, მაგრამ ეს ვერ ხერხდება და ვერ მოხერხდა ამ დრომდე. ანუ შენთვისაც მარტივი არ არის, როგორც ხვდები, მისი გაშვება. ძალიან რთული იყო, ახლაც ეს ყველაფერი ყოველდღიურად იჩენს თავს და
მე მინდა წარმატებები გისურვო, ანუ ურთიერთობაში და იმ სიყვარულში. Ხო, სიყვარულმა უნდა აგამაღლოს და უნდა იფრინო და აი ეგ არის ზუსტად ის ფრენა, მე რე ჩვენ არის გავცდები. სწორედ თქვენი ურთიერთობიდან გამომდინარე შეიქმნა ეს სიმღერა, ხო? კი ბატონო, შეიქმნა ეს სიმღერა. ეძღვნება მას. სექტემბრის თვეში დაიწერა. Ესე იგი რამალე დასრულებულა თქვენი ურთიერთობა, ანუ ივლისში თუ დაიწყო? ხო, სადღაც ორთვეში, იმიტომ რომ ძალიან აი ძალიან ძაფრი იყო განცდებით, აი ჩემი ამ პოეტური სიმღერა. ეს პირველად იყო ეს შესხავებაში მსგავსი? პირველად არ იყო, მაგრამ ასეთი რაღაცა არ მახსოვს, რომ ყოფილიყოს. ეს იყო რაღაცა ამ ყველაფერი გადაფარა და ყველაფერი გადაწონა და გადაიტანა. ხოდა შეიქმნა ეს ძალიან ისეთი რთული სიმღერა არ არის, დასამახსოვრებელი კი არის მელოდიური და ტექსტიც, მაგრამ ну ალბათ იქნა გამომდინარე ეს ისტორია მე მიკავშირდება და ამ სიღრმეებში ჩავდივარ, ჩემთვის რთულია, თუმცა ჩემს მეგობრებმა მოისმინეს სტუდია სადაც იწერებოდა. მან თუ მოისმინა ეს სიმღერა, ვისაც ეძღვნება, ანუ თქვენს ისტორიას. მოისმინა და გაურბის. გაურბის ამ სიმღერასაც გარდა ურთიერთობისა? კი, გაურბის და ცდილობს რომ არ ჩაწვდეს. ალბათ ეხა თან ურთიერთმანეთთან როცა ვართ, მაშინ გაურბის და შეიძლება ცალკე ისმენს და ანალიზებს რაღაცე. ჩაიწერა ზაზა გოჩიტაშვილის სტუდიაში. გადავიღე ვიდეო, რომელიც აი დღე-დღეზე უკვე ნახავს მზის სინათლეს. შენ YouTube არხზე აი ტურთება, ხო? ჯერ შევთავაზებ სატელევიზიო გადაცემებს, თუ დაუშვათ ისინი არ მიიღებენ, შემდეგ ამ ხო. და ვიტყვიან, რომ წინასწარ უკვე 5 თვე ჩაწერილია გადაცემები. ხო, ესე ხდება ხოლმე, ჩაიწერება და მე 2-3 თვე ელოდები და რაღაც. ნუ თუ ადრეულ მომენტში მოხდა, იმიტომ რომ სანამ ცხელია, სანამ აქტუალურია შენთვისაც და რაღაც. ხო, რადიო და YouTube არხე ერთდროულად კი ჯობია თავისთავად. ვიდეო არის შავთეთრი იქნება, გამოხატავს ერთი ადამიანის ცხოვრებას ეს სახლში. როგორია მისი ყოველი დღე? ამის დეპრესიულ ფონის დროს. ეხლა ისევ დეპრესიულად ხარ? თუ უკვე გამოდიხარ ამ მდგომარეობიდან? ჯერ ვერ გამოვდივარ, მაგრამ რა წინ რაღაცა ვგზნობ, რაღაც საშიშროებები შეიძლება იყოს. ისა ზოგადად მერწყოლებს გვაბრალებენ ხოლმე, რომ აი თქვენთვის მარტივია დეპრესიის დაძლევა და 2-3 დღე და ჰოპ და არც აღარაფერი აღარ ახსოვსო და მეც არ ვეკამათები, მაგრამ ჩემ ცოცა რთულია. მე შეიძლება თქვენი გამიწვევა. დაზიანების ხარისხს გააჩნია. ხო, ანუ ჩვენ ვართ როგორც თუ ჩვენთვის უინტერესო გახდება თანაცხოვრება, მე ჩვენ მივდივარ და არ გვაინტერესებს ის რა მდგომარეობაშია, მაგრამ ეს არის შემთხვევა, როცა იმდენად ჰარმონიული იყო რაღაცები სხვა პატარ-პატარა დეტალებთან და ნიუანსებთან. რო აი მეც კი რომელიც ჩემს გარშემო ადამიანები ვერ გზნობენ და უშოთ მე რა შინაგანი განწყობა მაქვს ეს ჩემს სასტუმალთან და ჩემს ოთახში მთავრდება ხოლმე, მეც კი დამჭირდა მეგობრების ჩარევა და მათთან კონსულტაცია. და ისა მეინტერესებს ის ადამიანო დაბრუნდეს მიიღებ? იცი რა, თუ იმ ვადაში დაბრუნდება, ვიდრე სულ ერთი არ გახდება ჩემთვის. აა, გასაგებია. აი თუ ეს ტკივილი გადავიტანე, ხა მის დაბრუნებას მე აზრი აღარ აქვს. თავარია, ხა მოუსწრო და შემოავოს. აი იქნება და მოვიდეს. აა, ხო, ეს ძალიან დიდ ბედნიერება იქნება. ანუ იცით როგორ არის, აი კურაში ერთხელ ორჯერ ნახულობთ მაინც ერთხელ. გიწევს, ანუ ნახავ. მაგრამ ყოფილა ის ეტაპი, როცა დაუშვათ ავტომობილში ერთად ყოფილვარ და უკვე შეხებაც კი ზედმეტ დისკომფორტს ქმნი და ანუ ინტიმი ზედმეტი ხო რაღაცა თუნდაც ის კოცნა რომელიც გინდა კიდევის შეხება გინდა რომ დაბრუნდეს ისევე ხეტიალი ღამის და ესეც ქნედა უხერხულ დამოკიდებულებას და ძალიან ძიმე იყო და რთული, თუმცა ამის მერე ისევ მობრუნდა, ისევ აღდგა საწოლი, მერე ისევ დაიკარგა ეს ყველაფერი, მერე ის აი ძალიან რთულ სიტუაციაში ვარ. და გინდა რომ ასეთი არეული ცხოვრება? იცი რა, მადლიერი ვარ მისი, მიუხედავად იმ გულის ტკივილს რომელიც ახლავ და ამ ყველაფერსთან დამაწერინა არაერთი ლექსი, შემაქმნევინა ეს სიმღერა და აი სამი წელი არაფერი გადამიღე, მხოლოდ ტელეეთერებით შემოვიფარგლებოდი და მან შეძლო რომ ვიდეო ნამუშევარიც კი შეიქმნა მისთვის და ამისთვის ძალიან დიდ მადლობა. თუმცა შენ შოუ ბიზნესში ყოველთვის გამოირჩეოდი იმით რომ თუ კი სიმღერა იწერებოდა ყოველთვის ამ სიმღერას ვიდეო გოლი მოყვებოდა. ხო, ну сами цели ესე ვერ მოხდა, მაგრამ აი ეხლა მან შეძლო ეს და დაიძრა ეს და მიხარია და მიკვირს კიდეც და ვიპოვე ახალგაზრდა ფოტო ხელოვანი მაქსიმე ბაქრაძე, რომელიც დოკუმენტალისტია უფრო ვიდრე და უშოთ შემოქმედებით მხატვრულ სფეროში მუშაობს და ეს არის მისთვის პირველი ვიდეო ნამუშევარი და ჩვენ ახლა ერთად გავწვით ამ ჭაპანს, იმიტომ რომ რაღაცა ერთი ვერსია დავამონტაჟე, ცოტა ისე აღმოჩნდა მე და აი ახლა ვცდილობთ რომ ოპტიმალურ იმამდე შევკრათ და შემდეგ შევთავაზოთ ეთერებს. დიდი მადლობა მინდა უთხრა ამ ნიჭიერ ადამიანს, რომელმაც
სხვა მიმართულებით წაიყვანა, ძალიან საინტერესო იქნება ვიდეო ნამუშევარი და ფიქრობ აი ქართულ კლიპ რეალობაში არავის არ გამოუხატავს დაუშვათ ასე ძაფრად ადამიანის შინაგანი მდგომარეობა, დეპრესიული ფონი. ფაქტურად ერთ სახლში ხდება ყველაფერი. არის ცოტა თამამი ინტიმური კადრებიც, ჩემი რო ვიღვიძებ დილით და ვგები და ცოტა ნუდისტური მაინც გაგრძელდა, მაგრამ ძალიან მცირე დოზით. Და როგორ ანებებს ადამიანი ამ ყველაფერს თავს, გამოდის და მიდის სადღაც გაჩერებასთან იმისთვის, რომ ეს ერთგვარი სიმბოლოა, რომ ცხოვრება გრძელდება, რაღაცა ტრანსპორტი მოვა, სადღაც ჩაჯდები, სადღაც წახვალ და დაანებებ ამ ყველაფერს თავს. და დიდი მადლობა ჩემს მეგობრებს, ვიზაჟის თევნა აივაზაშვილს, დიდი მადლობა ალექსანდრე მოისტრაფში, რომელიც თუ კი რამე გადამიღე ყოველთვის ჩემს გვერდით არის და მაიმედებს და მამხნევებს და რაღაცა საერთო ტანდემი შეიქმნა ეს ვიდეო ნამუშევარი. დიდი მადლობა სიყვარულის ობიექტს, რომ მან ეს შეძლო. დიდი მადლობა მოგზანებისთვის. ხო, მე მინდა რომ ბედნიერი ხო და ეხა ჩემს გულში რა ხდება და რა ჭინკები მე წარმოვიდგინე, იმიტომ რომ ჩემზე იმოქმედა ძალიან ამ ისტორია და სიმღერაში სიგრძნობა ეს. ხო და უფრო მეტად დავინტერესდა ეხლა ამ სიმღერით. და დიდი მადლობა ზაზა გოჩიტაშვილს, რომ ამ მიმართულებით წაიყვანა. ანუ არანჟირება ეკუთვნის მას, მუსიკა ტექსტი ეკუთვნის შენ. მუსიკა ტექსტი მეკუთვნის მე და ძალიან საინტერესო ფორმა მოუძებნა. არც რომანსია, არც რაღაც soul მელოდია, რაღაცა ფლეანობა შექმნის იმას, რომ უნდა მოისმენო, უნდა განიცადო და რა ვიცი, ნახოთ თუ ნახავს მზის სინათლეს სიმღერა და კი ნახავს ახლა ჩვენი ეთერის საშუალებით ვიდეო რგოლის დარწმუნებული ვარ და სანამ ეს ვიდეო რგოლი იქნება, მანამდე ჩვენს მსმენელს ექნება საშუალება იმის რომ სიმღერა შეიყვაროს იმ პერიოდში, სანამ ვიდეო რგოლიც დაემატება YouTube არხზე თუ სატელევიზიო პრემიერა შედგება და პირველ რიგში მე მინდა ბედნიერება გისურვო იმ სახელს დროც და ამ სიმღერის თავისთავად წარმატებები და მოკლედ იმედი მაქვს შემდგომში უკვე როცა გვესტუმრები ეს დეპრესია დაძლეული გექნება და რასთორე ბედნიერი იქნები შენ საყვარელ ადამიანთან. ნუ ეს ის ადამიანი იქნება თუ სხვა არ ვიცი, მაგრამ ბედნიერებას გისურვებ. ძალიან დიდი სიგიჟე და პროვოკაცია უნდა გააკეთო ადამიანმა, რომ ეს გაფილტრო და გაატანო იმას დროს და იმას და ნახოთ, აბა შეიძლება კიდე გავგიჟდე რამდენჯერ. არა მგონია რომ ხშირად შეგვეძლოს გაგიჟება ადამიანებს, არ აქვს ზოდიაქოს ნიშანს მნიშვნელობა ალბათ. შემოქმედებით გაგიჟებაზე, თორე ტკივილის დაძლევას უფრო მასზე მეტი ტკივილი უნდა შეგხვდეს, რომ ეს გადალახო. აი მედიცინაში არის ასე ძალიან საინტერესო ფენომენი, თავის ტვინს აქვს ბადებრივი ფორმაცია. და ბადებრივი ფორმაციაში არის ჩადებული ასეთი რამე, თუ შედიხარ ტყეში და ეკალზე ფეხი დაგიზიანდა, აი რო ხედავ ეს ტკივილი იმდენად მძიმეა შენთვის, რომ იწყებ ამის იმას განეიტრალებას, მაგრამ თუ დაინახე დათვი ამ ტკივილთან ერთად, უკვე ძალიან გარბი ხარ და გავიწყდება ის ტკივილი, რომელიც არის. ამიტომ ეხლა მე დათვი თუ არ შემეფეთას გამიჭირდება ამ ტკივილის დაძლევა. მადლობა. მე ვფიქრობ არ გაგიჭირდება არა, მე ვფიქრობ ყველაფერი დალაგდება და ისე იქნება როგორც ჩვენ კიდა. თუ დალაგდა საჩუქარს ტკივილი. ისხიდე უკვე. კარგი, მადლობა ექსკლუზივისთვის. ანუ შენ სასიყვარულო ისტორიას გულისხმობ. მადლობა სიმღერის ექსკლუზივისთვის. მოკლედ ბევრი ექსკლუზივი გამოვიდა დღეს ჩვენს გადაცემაში. კი. დიდი მადლობა რადიო არ დაიდარდოს. უნდა ვახსენო ბატონი გიორგი მშვენიერაძე, რომელიც ყოველთვის დგას ჩემს გვერდით, დგას ხელოვანების გვერდით და გვაძლევს საშუალებას ჩვენი ხმა მივაწვდინოთ მსმენელს და მაყურებელს.